Kalis Raunis Sopel Tagilon Shimokhtar Shemzara Pakt Sakhalkho Damtsveli Ekhmaureba Georgi Tughushis Ganzghadebit Meathe Klaseri Mamuka PPS Semis Paktan Dakavshirebit Is Detalur Informatsia Sartshorizo Organizatsiebs Miatsudis Shegakhsnebt Rom Kalis Raunis Sopel Tagilon Shiskoleshi Mimovali Mamuka PPS Okuperebul Territoriaze Rusma Samkhedrobma Gaacheres Da Chanta Gauchkhregas Kartuli Tsignebis Aghmochenis Shemdeg Okupantebi Mozarts Fizikurat Gausordnen Bolo Periodis Ganmeobashi Abkhazetis Okuperebul Territoriaze Aseti Paktebi Ganzsakutrobit Gakhshirda მაგრამ როგორც სახალხო დამცველი გიორგი ტოვოში აღნიშნავს, ამგვარი ფაქტების თავიდან აცილების და აღმოფხვრის მექანიზმი საერთაშორისო ორგანიზაციებსაც კი ამ ეტაპზე არ გააჩნიათ. Ключ განსაკუთრებით იკვეთება, რომ ადამიანები ცხოვრობენ აფხაზეთში და ცხოვრობენ ცხინვალის რეგიონში, ძალიან კარგად ხვდებიან, რომ მათი თავისუფლების, მათი განვითარების ერთ-ერთი გარანტი არის საქართველოს ფარგლებში. ძალადობით ბუნებრივი ვერანაირ შედეგს ვერ მიაღწევთ, რომ უკუ შედეგს მიაღწევენ მათთვის. სადაც არის პირველი შემთხვევა, მე უნდა ხაზი გაუსწრო, თუმცა ერთდროს ბავშვები გამოვიდნენ სკოლაში და მხარი დაუჭირეს საქართველოს სახელმწიფოებას. მოყვა მთელი დამჯერებელი ღონისძიების ჩატარება ამ სკოლის წინააღმდეგ და რეალურად ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ საერთაშორისო ორგანიზაციები და საქმის კურსში მე მიმართავ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, აუცილებლად ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას დავაყენებ მაგზაგეც, რომ უკვე ბავშვები წინააღმდეგაც, რომელიც ეროვნებით ქართველები არიან, ხორციელდება ზიწვა. ეს წარმოადგენს ყველანაირი, როგორც საერთაშორისო ნორმის დარღვევას, ასევე ადგილობრივი კანონმდებლობის უხეშ დარღვევას, დაწყებული ბავშვთა უფლებათა კონვენციით, დამთავრებული ზოგადად სისხლის სამართლის კანონმდებლობით. ეს გადამჩენია, რომ მივმართო მთელ რიგ საერთაშორისო ორგანიზაციებს და ფაქტები, რომლებიც ჩემთვის ხშირად ხდება ცნობილი, იგივე კალის რაიონიდან, ეს არ არის პირველი შემთხვევა, გავხადო მათთვის საყურადღებო